გამარჯობა, მე ვარ ლუკა კახიძე, 13 წლის. და უკვე მეოთხე წელია ვწავლობ იუჯი ლიმესის აკადემიის ელექტრონიკის კურსზე. იმასაც ჩვენ ვწავლობთ იუჯი ლიმესის აკადემიაში, შეიძლება ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ დროს დაგჭირდეს. ელექტრონიკის პროგრამირების თუ რობოტიკის შესწავლა შესწავლისთვის საჭიროა განათლებული და კომუნიკაბელური მასწავლებლები, როგორიც არიან იუჯი ლიმესის მასწავლებლები, ასევე სწავლების სწორი მეთოდით. ყოველი სასწავლო წლის ბოლოს ტარდება მოსწავლეების კონფერენცია. სადაც მოსწავლეები მომზადებთ ამ წელში განვლილი ელექტრონული სქემის თუ ელექტრონული კომპონენტის შესახებ პრეზენტაციას. რამდენჯერმე გამარჯვებულიც გახდი ამ კონფერენციის. წლემდელი წელი განსხვავებულად ჩატარდა პანდემიის გამო, თუმცა ამასაც კარგად გავარჩიე თავი, როგორც მოსწავლეებმა, ასევე მასწავლებლებმაც. პირადად ჩემი აზრით, გაკვეთილების სწორედ ისეთი საინტერესო, ადგილად აღსაქმელი და გასაგები იყო, როგორც პანდემიამდე. პროფესიული მიმართულებით შესაძლებელია, რა თქმა უნდა, დამეხმაროს ამ იუჯი ლიმესში მიღებულმა განათლება, რადგან პირველ რიგში თვითონ იუჯი ლიმესი თავაზობს სწავლის შემდეგ სამსახურს, ან არა და როგორც თქვი, უკვე დღეს ცხოვრობთ ტექნოლოგიურ ხანაში და ამიტომაც ნებისმიერ სამსახურში არის საჭირო მცირე რაოდენობით მაინც ცოდნა კომპიუტერის შესახებ, პროგრამირება, ელექტრონიკა და ასე შემდეგ.